ნახევარი ჯოჯოხეთი უკვე დედამიწაზეა. დაიცავი თქვენში სარწმუნოება და იღვაწეთ ღმრთისა და მოყვასის სიყვარული, როგორც სახარებაში წერია. ანტიქრისტე მთელს დედამიწაზე გამეფდება ღვთისმშობლის, ცისა და ქვეყნის დედუფლის მოწყალებით. საქართველოში სხვებთან შედარებით მცირე დევნა იქნება. ეს შედარებით მცირე დევნა იმდენად შვება იქნება ქრისტიანთათვის, რომ მრავალი გადასარჩენი სულები თავს საქართველოში მოიყრიან. და მახსენდება, მე ლათონის წმინდა მთაზე ღვთისმყალობით ბევრჯერ ვარ ნამყოფი და იქაური ბერები მეუბნებოდნენ ხოლმე, რომ საქართველოშია ხსნა გადარჩენა და ჩვენ იქ ჩამოვალ ბოლოსო და მოგვიმზადეთ ადგილებიო. ჯერ კიდევ 1992 წელს გახლდით პირველად, ხო და? აი იქიდანვე მეუბნებოდნენ აი ამ სიტყვებს.